ექვთი? სოფელ დიღომში, ამ სახლში მამა მიქაელ წულუკიძის ოჯახი ცხოვრობს. შინ დაბრუნებულს მუდამ შრიამული თეგებებიან. მოდიაბა ჩააგდეთ, ამა მანახით ახლა როგორ ის? ოჯახს 11 შვილი ჰყავს. 98-99 წლის მოვლენების მერე მივედი ეკლესიაში. ბავშვობიდან სიმღერასთან მქონდა შეხება და მე გალობა დავიწყე. მეტრე პავლოში იგავიცანი ჩემი მომავალი მეუღლე. მაია თაქთაკიშვილი. 93-ში შევქმნით ოჯახი. უკვე 31 წელია ოჯახი მყავს, ესე მოხდა. დიდება უფალს მადლობა უფალს 11 შვილი ჰყავს. უფროსი 30-ის და პატარა 6-7 წლის. ოჯახის ყველა წევრის ერთობლივად შინახვა მარტივი არ აღმოჩნდა. როგორც გვითხრეს, ასეთი შემთხვევის მომსწრენი თავადაც იშვიათად არიან. სახლში მხოლოდ ერთი ფოტო არსებობს, რომელზეც მთელი ოჯახია აღბეჭდილი: მამა, დედა და 11 შვილი. სიმრავლის და განსხვავებული ინტერესების მიუხედავად, მამამ შვილებისთვის იპოვა საქმე, რომელიც მათ მუდმივად გააერთიანებს საკუთარი კერის გარშემო. მე ქვევრების თემა, რაც შეეხება რო ქვევრები ჩავყარებ, უკვე არის 9 წელია. საერთოდ ეს რატო არის მნიშვნელოვანი ჩვენთვის? რო შვილები შრომას ეჩვევა. ძალიან საკმაოდ შრომატევადია ამის მოვლა. ქვევრის სისუფთავის დაცვა, ამის რეცხვა. Ну, პირველ წლებში თითქმის მარტო მე მიხდებოდა ჩასვლა, არ ვენდობოდი ასე ვთქვათ, რომ მე დაბრალებდი, რომ არ იყვიოდო, მე თვითონ ჩავდივარ უმეტეს ქვევრებში. ეხლა ბიჭები უკვე წამოიზარდნენ და თვითონაც უკვე ხელიდან მაცლიან ეს გამსაქმეს და აწარმოებთ უფრო ქვევრის ღვინოებისათვის დამახასიათებელ კახურ ღვინოებს. გვაქვს ფაციტელი, ქისი, ხიხვი, გვაქვს მწვანე, ახმეტის მწვანე. ამას ხარს უსავი ერთ-ერთი უნიკალური რეგიონია ახმეტის მხარე. გაჭირდა ჩამოვაქ წულუკიძის თეთრა ყოველ წელს. ასე ვთქვა, ვცდილობთ, რომ 6-7 სახეობა ღვინო გქონდეს და ესეთ პატარა ჩვენი რაღაც ესეთი რეგულირება. მამა მიქაელმა წულუკიძის თეთრას შესახებ რაჭაში შემონახული საინტერესო ამბავიც გვიამბო. ჩვენ მონარს ჰქვია უწყინარი. და უწყინარი იმიტომ კი არ ქვია, რომ ღვინო უწყინარი უნდა იყოს, რა თქმა უნდა. უწყინარი იმიტომ ქვია, რომ აი წულუკიძის თეთრას უკავშირდება ჯის. რაჭაში როცა რაღაც გადავლიოთ ბოშო რო ითხოვდნენო, უწყინარი დავლიოთ, უწყინარს ეძახდნენ წულუკიძის თეთრას, დაყენებულ ღვინოს. ამიტომ დავარქვი წულუკიძის თეთრას, რასაც უწოდებენ ღვინოს, ბაჭველები უწყინარს დავარქვი ეს უწყინარი და დამერწმუნეთ მართლა უწყინარია. ყველა ქვევრის გახსნის წინ რაღაც პატარა ლოცვებს კითხულობთ ხოლმე. ქრისტე აღგანგრეთი სიკვდილითა სიკვდილისა. მარანში ოჯახისთვის მნიშვნელოვანი მოვლენის შემსწრენი ჩვენს გავხდით. ცხოვრების პრივილეგიები. მამასთან ერთად შვილებმა კიდევ ერთ ქვევრს მოხადეს თავი. ეხლა ცოტა გვიან ხსნი ამ ქვევრს, ეს ორია დარჩენილი სამი და შეიძლება ითქვას, რომ შეიძლება ცოტა კედა მოხდეს. აი კია. მართალია, წლევანდელი მოსავლისთვის ეს ქვევრი უკანასკნელთა შორის ერთ-ერთია, მაგრამ ემოციები ისეთივე იყო, როგორიც პირველის გახსნისას. აკაკრიალებული ეს. პირველ რიგში კარგია, რომ შრომაში ვარ. ეს ყველაზე მთავარია, რომ შენი, ასე ვთქვათ, მარჯვენი ჩენი ოფლით რაღაც იხარჯები. მეორე, რომ კეთილ საქმეს ვაკეთებთ, იმიტომ რომ მეყვიდეობა ღვთისაგან დალოცულია და მესამე არის, რომ მინდობილი ვარ ღმერთს, მე არა ვარ მეღვინე. მიხარია, რომ მე ვარ მომვლელი, მუშა, ჩვეულებრივ. ეს ადამიანურად მიხარია, რომ მეგობარია, ახლობელია, თუ გინდოცხო რომოდის, რაღაც და მოეწონება ვინო. ესე იგი გავიმარჯვით, ასე ვთქვათ, შედგა ვინო. და უპირველეს ყოვლისა ეს არის, რომ რა ვიცი, რა გითხრათ, რომ ჩვენ ტრადიციას ვაგრძელებთ. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. აბა გავა, ეხა დავაგებო სულები ნახეთ.